დაიწყო 2005 წლის 12 ნოემბერს. ორმა მეცნიერმა, ამერიკელმა კერკ დონოვანმა და სამხრეთ კორეელმა კუნგ ფომ, ერთმანეთისგან დამოუკიდებლად წარმოადგინეს თეორია, რომლის მიხედვითაც 2030 წლისათვის გოლფსტრიმის თბილი დინება ჯერ მიმართულებას შეიცვლის ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ და ორ წელიწადში საერთოდ გაქრება. თბილი დინების მიმართულების სვლა დედამიწის ყინულოვანი საფარის სრულდნობას გამოიწვევს, რაც დედამიწაზე არსებული წყლის რაოდენობას გაზრდის სამჯერ. უკანასკნელი კვლევები დადგენილია, რომ დედამიწის ხმელეთის 90% წყალქვეშ მოექცევა. ადამიანის ცხოვრება შესაძლებელი იქნება დარჩენილი ხმელეთის მხოლოდ 3%-ზე. ბუნებრივია გაჩნდა შეკითხვა, სად არის ხმელეთის ის ნაწილი, რომელიც წარღვნას გადაურჩება. მეცნიერების პირველი სამიზნე ბიბლიური წარღვნისას ნოეს კიდობანის გაჩერების ადგილი არარატის მთა გახდა. თუმცა დედამიწის ღერძის რამდენჯერმე გადახრამ, ეს ადგილი 500 კილომეტრით ჩრდილო-დასავლეთით გადაწია. 2011 წელს მსოფლიოს წამყვანი სახელმწიფოების პრეზიდენტები ბირთვული ენერგიის სამიზნე შეიკრიბნენ. თავიდანვე გაოცება გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ ამ სამიზნე მიწვეული იყო ისეთი არაბირთვული სახელმწიფოს პრეზიდენტი, როგორიც საქართველოა. სინამდვილეში სააკაშვილის სახელმწიფოს ლიდერებმა იმპაქტის გასაცნობად დაიბარეს, რომ მისი ქვეყნის ტერიტორიაზე იყო ის ჩრდილოეთით გადახრილი წერტილი, რომელიც წლისგან არ დაიფარებოდა. ეს სვანეთის მთებია. თეთრმა სამამ მიმართულებით დაუყოვნებლივ დაიწყო მოქმედება. სვანეთი ამერიკის შეერთებული შტატების ნომერ პირველი სახელმწიფო ინტერესი გახდა. 2005 წლიდან დღემდე სენატორი მაკეინი სამჯერ იმყოფებოდა სვანეთში. ქართული საჰაერო ნავიგაციის რადარებს დღეს შემორჩენილი აქვთ პრეზიდენტ ჯორჯ ბუშის ვიზიტისას მისი თვითმფრინავის უცნაური მარშრუტი. თვითმფრინავმა სამჯერ შემოუფრინა სვანეთის მთებს და ისე დაეშვა თბილისში. ვითომდა ტურისტების მოზიდვის მიზნით, სვანეთში დაიწყო ასეთი პატარა ფართობისთვის უპრეცედენტო მასშტაბის სათხილამურო ტრასების მშენებლობა. სინამდვილეში ეს ყველაფერი მხოლოდ ფასადია იმ საიდუმლო მიწისქვეშა ობიექტების შესანიღბად, რომლის მოწყობაც უნდა მოესწროს კატასტროფის დადგომამდე. ინფორმაცია იმდენად კარგადაა დაცული და მისი საიდუმლოება ისეთ დონეზეა უზრუნველყოფილი, რომ მის შესახებ არც ერთი დოკუმენტი თვით ვიკილიქსაც კი არ ჩავარდნია ხელთ. 2011 წელს საქართველოს მთავრობამ მესტიაში დახარჯა 32 მილიონი ლარი, რაც ერთ მესტიელზე საშუალოდ 10000-ია. მესტიაში გაიხსნა სასტუმროები, იუსტიციის სახლი, უცნაური კონსტრუქციის სათხილამურო ტრასები, თანამედროვე საგიროები. ისტორიაში პირველად დაიგო ზუგდიდი მესტიის დამაკავშირებელი თანამედროვე სტანდარტების გზა. 10-ჯერ გაიზარდა უცხოელი ტურისტების რიცხვი. თანამემამულენო, თქვენ არც კი იცით, რა სიმდიდრეს ფლობს ჩვენი პატარა ქვეყანა. და როცა ამას მიხვდებით, უკვე შეიძლება ძალიან გვიანი იყოს. ამიტომ დღეს, როცა შენ სიმართლე იცი, შეგიძლია დაეხმარო საკუთარ სამშობლოს და საკუთარ მომავალს. თუ დაინახავ ვინმე უცხოელს, შეეცადე შეხვიდე მასთან კონტაქტში. გაიგე გვარი და სახელი, გამოკითხე ჩამოსვლის მიზეზი, დაპატიჟე სახლში, გადაუღე ფოტოები, ჩაიწერე მათთან საუბარი და ყველა ეს მონაცემი მიიტანე უახლოეს პატრულის განყოფილებაში. ჩვენი ქვეყანა, ჩვენ გვეკუთვნის.